მოწამლეს თუ არა მეუფეშიო სანამში ნეგასაკუთა სამინისტრო საკითხთან დაკავშირებით მოკვლევას აწარმოებს, თემას სასულიერო პირები ეხმაურებიან. ფოთისა და ხობის მიტროპოლიტ მეუფე გრიგოლის თქმით, მას საფუძვლიანი ინფორმაცია არ გააჩნია და სხვების მსგავსად ისიც საგამოძიებო უწყების დასკვნას ელოდება. Არასერიოზული იქნება რაიმე შეფასების გაკეთება, თუ რაიმე საიმედო და საფუძვლიანი ინფორმაცია არ გაგაჩნია. ამერც მონეთ მე იმაზე მეტი არ ვიცი, ვიდრე თქვენიცით. გასაგებია, რომ რაღაცა იყო. მაგრამ მისი ფესვები რა იყო, როგორ იყო, მისი ნამდვილობა, მისი საფუძვლიანობა, მოწამლო არ მოწამლო, ეს მაინც ალბათ შესწავლის თემა არის.